იცით, რომ ქართული ოცნების დეპუტატი გიორგი ბარვენაშვილი თბილისის მერის კახა კალაძის მეგობარია. ცოლები კი ბიზნეს პარტნიორები. ბარვენაშვილი ჩემი მეგობარია, ჩემი პირადი მეგობარია. კალაძისა და ბარვენაშვილის ცოლები ვისიონარის მეწილეები არიან, რომელიც ძვირადღირებულ ბრენდულ სათვალეებს ყიდის მაღაზია ბოიგარსში. ეს მაღაზია ქართული წარმოშობის რუსი ბიზნესმენის ბოიგარ ავსაჯანაშვილის ოჯახს ეკუთვნის. პირადად თქვენთან მეგობრობას არ იყენებს ბარვენაშვილი? თბილისის მერს ეს შეკითხვა მას შემდეგ დავუსვით, რაც ბარვენაშვილთან დაკავშირებული მასშტაბური სამშენებლო პროექტები აღმოვაჩინეთ თბილისში. ბარვენაშვილის გერის კომპანიამ თბილისის ისტორიულ ზონაში, თკვრის მარცხენა სანაპიროზე, ყოფილი თეცის ადგილზე, სადაც კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებია, 11,893 კვადრატული მეტრი ტერიტორია $9,428,200 იღიდა და იქ კორპუსების მშენებლობის უფლებაც მოიპოვა. გვაინტერესებს მშენებლობის ნებართვაზე გიორგი ბარვენაშვილის გავლენით მოხდა თუ არა მოპოვება ამ ნებართვის, თუ შეგიძლიათ? ბარვენაშვილის ვაჟის კომპანიამ ჩუღურეთში, ყანჩელის 6-სა და ჩუბინაშვილის 52-ში რეკრეაციულ ზონაში $4,720,000 იყიდა 14,030 კვადრატული მეტრი ტერიტორია. პარკის აშენების უფლების მოპოვების მოთხოვნით აქაურებმა უკვე მესამე აქცია გამართეს. ადგილობრივი მოსახლეობა ჯერ კიდევ 2019 წლიდან ეწინააღმდეგება აქ ყოველგვარ მშენებლობას, თუმცა ნასყიდობის ხელშეკრულებით ბარვენაშვილის შვილის კომპანიამ ეს ტერიტორია სწორედ სამშენებლო მიზნებისთვის იყიდა. გვაინტერესებს აქ კორპუსების აშენებას აპირებს თუ იგივე თქვათ კომპლექსი დარჩება? ბარვენაშვილის დეკლარაციის მიხედვით მის საკუთრებაშია არაერთი ბიზნეს კომპანია საქართველოში და ძვირადღირებული უძრავ-მოძრავი ქონება. მათ შორის $429,400 ღირებულების მაჯის საათები და €372,000 და $150,000 ღირებულების მსუბუქი ავტომობილები. ბარვენაშვილის დეკლარაციაში ოჯახის წევრების ბიზნესებზე არაფერია ნათქვამი, რადგან შვილი და გერი მასთან ერთად არ ცხოვრობენ. ცოლის ბიზნესის შესახებ კი დეპუტატმა 2026 წლის დეკლარაციაში უნდა შეიტანოს მონაცემები. დეტალებისთვის ეწვიეთ ვებგვერდს monitori.g და წაიკითხეთ ჩვენი ახალი ჟურნალისტური გამოძიება.